გამარჯობა, ეს არის გადაცემა გვერდიდან და მე ვარ დავით კალანდია. მეგობრებო, დადგა როგორც იქნა ის დროც, რომ მე ნიკოლ ფაშინიანზე ავლაპარაკდი. არავითარ შემთხვევაში არ მოვყვები სომხეთის ლიდერის კრიტიკას, რადგან მიმაჩნია, რომ ამის მორალური უფლება არ მაქვს. ფაშინიანი სომხეთის მოსახლეობის არჩევანია და ალბათ მათ მოსწონთ ის, რასაც ნიკოლი აკეთებს. აბა რომ არ მოსწონდეთ, ალბათ 2018 წლიდან დღემდე კი არ იქნებოდა სომხეთის პრემიერი. სხვა შორის 21 წელს ის გადადგა და რიგ გარეშე არჩევნები დანიშნა. არ გეცნობათ სცენარი? დიახ, დანიშნა, ჩაატარა და მოიგო კიდეც ის არჩევნები. მე არ მივცემ თავისუფლებას რაიმე ეჭვი შევიტანო სომხეთის 21 წლის არჩევნებში, რადგან არაფერი ვიცი ამის შესახებ. მაგრამ თუ კი ყველაფერმა გაყალბებისა და გაჟონვის გარეშე ჩაიარა, ესე იგი სომეხი მეზობლები კმაყოფილნი არიან ფაშინიანი და ენდობიან მას. ახლა რამდენიმე დღეში სომხეთში მორიგი საპარლამენტო არჩევნებია დანიშნული და თუ კი ფაშინიანის პარტია კვლავ მოიგებს, მას ისევ ანდობენ პრემიერ-მინისტრობას და იქნება ასე. მაგრამ ვიმეორებ, ეს ჩემი გასარჩევის საქმე არ არის. მე კი არ ვარჩევ. უბრალოდ აღნიშნავ, რადგან ასეა თუ ისე სომხეთი ჩვენი მეზობელია და რაც იქ ხდება, პირდაპირ თუ არა, ირიბად მაინც გვეხება. ამიტომ უპირველესად ვუსურვებ სომეხ ხალხს მშვიდობასა და განვითარებას. ისევე როგორც აზერბაიჯანელ, თურქ და რუს ხალხებსაც. დიახ, ყველგან თუ მშვიდობა და განვითარება იქნება, ჩვენთვისაც იქნება ეს კარგი და საერთოდ ნებისმიერი ცუდი მშვიდობა კარგ ჩხუბს ჯობია. ხომ მაგარი რამ თქვი. ჯერ მეგონა რომ ეს სიბრძნე მე მოვიფიქრე, მაგრამ მე გამახსენდა რომ ჩემამდე ეს თქვა ალექსანდრე პუშკინმა თავის მოთხრობაში კაპიტნის ქალიშვილი. მანამდე კი თურმე ძველ რომაელ ორატორს მარკუს ტულიუს ციცერონს უთქვამს. დიახ, ის რაზნელია რამე ახლის მოგონება, რაღაცა სიტყვი გონია შენი მოგონილია და მერე აღმოჩნდება რომ ძველ ბერძნებს და არანაკლებ ძველ რომაელებს ეს უკვე უთქვამთ. ანუ რაც ყოფილა, იგივე იქნება და რაც მომხდარა, იგივე მოხდება. არაფერია მზის ქვეშ ახალი. ეკლესიასტე. მე კი ვუბრუნდები ნიკოლ ფაშინიანს. ყურადღებით ვაკვირდები იმას, რაც მეზობლად ხდება. ეს ფრაზაც დიდი ხანია მინდოდა მე თქვა და ვთქვი კიდე. დიახ, დიდი ყურადღებით ვაკვირდები და კლავინდებურად არაფერი მესმის, მაგრამ იმედი მაქვს სომხეთის ხელისუფლებამ იცის, რასაც აკეთებს. მე შემიძლია უბრალოდ ხელი ავწიო და ვიკითხო, მაგალითად ნიკოლ ფაშინიანი ამბობს, რომ ისინი რუსულ საწვავზე, ანუ ბუნებრივ აირზე სრულიად იტყვიან უარს და მას შემდეგ, რაც ტრამპის მარშრუტით, ანუ ტრიფით ახალ გასცადენს გაიყვანენ, სომხეთი ძალიან დიდ სარგებელს მიიღებს. და ეს სარგებელი მისცემთ მათ საშუალებას, რომ ცისფერი საწვავი იმდენი დარჩეთ ყველა მოქალაქეს, რომ ეყოს და ფულიც გვექნებაო. და აი ეს უკვე ჩემს ცნობიერებასა და ყოფიერებას სცილდება. ეს რა რაოდენობის ბუნებრივმა აირმა უნდა გაიაროს სომხეთის ტერიტორიაზე, თანაც აზერბაიჯანიდან, რომ მათ გაზიც დარჩეთ და პლუს ფულიც კი. მანამდე რუსეთიდან ბუნებრივი აირის მოწოდება სომხეთში ხორციელდებოდა ჩვენი ტერიტორიის გავლით და მაინტერესებს ჩვენ რატომ ვერ ვიხეირეთ ასე. გვაჯობეს მეზობლებმა მოხერხებულობაში, უბრალოდ აპირებენ რომ გვაჯობონ. მართალია ჯერ ახალი გასადენის მილები არ გაუყვანიათ სომხეთის ტერიტორიაზე, საიდანაც ფაშინიანი აპირებს მოგების ნახვას, მაგრამ ხომ არ მოიტყუებს ის კაცია რა. ეტყობა შეკრიფა უხუცესთა საბჭო, ვისაც ეს ამბავი გაეგება, მათ არითმომეტრზე დიდხანს თვალეს და ძალიან კარგი შედეგი მიიღეს თავისი ქვეყნის სასარგებლოდ. ვინც არ იცის რა არის ტრამპის მარშრუტი, ეს ბუნებრივი აირის ახალი მილსადენია. იგივე ტრიფი, იგივე ტრამპის ხიდი, იგივე ზანგეზურის დერეფანი, რომელიც დააკავშირებს ბაქოს და თურქეთს სომხეთის გავლით. ანუ საქართველოს გვერდის აავლით. ეს პროექტი ჯერ არ დაწყებულა, სულ რაღაც 100 მილიარდი დოლარი ჯდება მისი განხორციელება და ვარაუდობენ, რომ
ამ წლის მეორე ნახევარში პროექტი ადგილიდან დაიძვრება. როდის გეგმავენ მის დასრულებას, არ ვიცი. ის მაინტერესებს, სანამ პროექტი დასრულდება, სომხეთი რას აპირებს? რუსეთიდან ჩვენი გავლით გააგრძელებს აირის მიღებას და რუსეთი როგორ უყურებს ამ ამბავს. თუმცა რუსეთს ვინ ეკითხება? რუსეთი ხომ დღეს თუ ხვალ პოლიტიკური რუკიდან გაქრება და რა აღელვებს და რა არა, ეს მარია ზახაროვმა იკითხოს. ახლა კი ორი სიტყვას უფრო სერიოზულად ვიტყვი. კი ვთქვი დასაწყისში, რომ სომხეთის მთავრობა სომხების საქმეა მეთქი. ანუ ის რაც ხდება სომხეთში ვერ რჩება და არაა კორექტული მათი პოლიტიკის განხილვა, მაგრამ და ამას ძალიან ჩუმად ვიტყვი. ზოგჯერ ბატონ ნიკოლს რომ ვუყურებ, უცებ მახსენდება ჩვენი უახლოესი წარსული და ერთი პიროვნება, რომელიც მართავდა ჩვენს ულამაზეს ქვეყანას, დიახ, რომელიც გვპირდებოდა, რომ საქართველო ევროპის ცენტრი გახდებოდა და ამას ხმამაღლა ამბობდა. ისე ხმამაღლა, რომ საერთაშორისო ანალიტიკოსმა ჯეფრი საქსმა ამის გაგონებაზე უთხრა თავის სულს. ეს კაცი ნორმალურია? ღმერთო, გადაარჩინე სომხეთი. ეს იყო გადაცემა გვერდიდან და მე ვარ დავით გალანდია.